გამარჯობა. რამდენიმე კვირის წინ საოცარ მოხუცებზე გავაკეთე ვიდეო და ძალიან საინტერესო აღმოჩნდა. ამიტომ გადავწყვიტე მეორე ნაწილის გადამეღო. კიდევ მოუძებნე ყველაზე საინტერესო მოხუცები მსოფლიოში. დავიწყოთ. ირვინ რენდლი. მანამ სანამ ტეხასელი ირვინ რენდლი ინტერნეტის ვარსკვლავი გახდებოდა. დაწყებით კლასებში მასწავლებლად მუშაობდა. ის ყოველთვის თანამედროვე და გემოვნებიანად იცვამდა. საზოგადოების ყურადღება მას შემდეგ მიიქცია, რაც მისმა მეგობარმა ირვინის ფოტო თავის ინსტაგრამზე განათავსა. დაახლოებით 1 საათის შემდეგ რენდლის ფოტომ 37000 მოწონებაზე მეტი მოაგროვა. ამის შემდეგ დაიწყეს მისი ფოტოების ტვიტერზე ატვირთვა. ირვინი სელფების დიდი მოყვარულია. ახლა უკვე მის ფოტოებს ხშირად იხილავთ ისეთ გაზეთებში, როგორიცაა კოსმოპოლიტენი ან ესენსი. ანდრიას კოლინი. შვედმა ანდრიას კოლინმა ვარჯიში ჯერ კიდევ 12 წლის ასაკიდან დაიწყო. მალე მის ინტერესის სფეროდ ბოდიბილდინგი იქცა, სადაც საკმაოდ დიდ წარმატებასაც მიაღწია. ცირეხნიანი შესვენების შემდეგ კოლინს შტამბეჭდავი დაბრუნება ჰქონდა 2011 წელს IFBB Pro World Masters Championship. 2015 წელს მან შეასრულა თორის როლი ფილმში Kung Fury. ფილმის დირექტორმა კოლინსის ფოტოები სოციალურ ქსელში ნახა და სწორედ მაშინ დარწმუნდა, რომ ანდრიასი შერჩეული როლისთვის შესანიშნავი კანდიდატურა იყო. ამ კაცს იმხელა კუნთები აქვს, თორიც რომ არ იყოს, ჟოლნირს მაინც თავისუფლად ასევდა. ბადი ვინკლი. ქალი, რომელიც 90 წლის არის და ინსტაგრამზე 3 მილიონზე მეტი გამომწერი ხავს. მისი ფანები აცხადებენ, რომ ვინკლში მათ მოსწონთ მისი გულრწფელობა, მხიარულება და ექსცენტრიული ჩაცმის სტილი. ბადის ერთ-ერთი მეგობარია მაილი საირუსი. ეს ბებო ხშირად ჩნდება ტელეეკრანებსა თუ სხვადასხვა სოციალურ ქსელში. მიუხედავად იმისა, რომ ვინკლის რამდენიმე ნაოჭი აქვს, ის თავს მოხუცად არ მიიჩნევს. მას სურს დარჩეს ჯანმრთელად, იმდენხანს, რამდენხანსაც ეს შესაძლებელია. ვინკლი არის ერთადერთი ქალი, რომელიც ამტკიცებს, რომ ასაკი მხოლოდ ციფრებია. ერთ-ერთ ცნობილ ჟურნალთან ინტერვიუში მან განაცხადა: ძალიან ბედნიერი და მოხარული ვარ ამდენი გამომწერი რომ ყავს. თითქოს ნელ-ნელა ახალგაზრდობისკენ ვიწევ. არავინ მიკომენტარებს ცუდად. შვენიერია ინსტაგრამი, ნეტავ ჩვენ დროსაც ყოფილიყო. ალბათ 90-იანების ყველაზე სექსუალური ქალი გავხდებოდი. 90-იანების მონიკა ბელუჩი მე ვიქნებოდი. ბედი ვინკლი. დინგ ბინგსაი. ფოტოგრაფმა დინგ გუოლიანმა გადაწყვიტა თავისი 86 წლის ბაბუასთვის, დინგ ბინგსაისთვის, ფოტოსესია მოეწყო. ამისთვის შვილიშვილმა ყოფილი ფერმერი ბაბუა შესანიშნავ კოსტიუმში გამოაწყო, შოტლანდიურ ჰალსტუხთან და მოდურ სათვალეებთან ერთად. ბინგსაი გაიზარდა ერთ პატარა სოფელში. ის მთელი თავისი სიცოცხლე ცდილობდა შიმშილისგან ეხსნა საკუთარი ოჯახი. როდესაც დინგს კითხეს, თუ რომელი ფოტო იყო მისთვის გამორჩეული, მან უპასუხა, რომ ყველა ფოტო თავისებურად ლამაზია. გოულიანგი ბაბუას ახასიათებს, როგორც სათნო, მომთმენ და დიდსულოვან ადამიანს. ეს ფოტოსესია მთელ მსოფლიოში გახდა ცნობილი. ვანგ დეშანი. ამ საოცარ მამაკაცს ვანგ დეშანი ჰქვია. პროფესიით მსახიობია, თუმცა მოდელობაზეც არ ამბობს უარს. 80 წლის ჩინელმა ბაბუამ მოდის კვირეულზე მონაწილეობის მიღება გადაწყვიტა. მან ღონისძიების ყველა სტუმარი თავისი ასაკით გააოცა. პოდიუმზე ვანგ დეშანის დებიუტის შემდეგ გასაკვირი არ არის, რომ ის ინტერნეტ ვარსკვლავი გახდა. თავისი 80 წლის იუბილე დეშანმა ტექნო მუსიკით აღნიშნა. გარდა იმისა, რომ ვანგი პოზიორობს სხვადასხვა პოსტერებისთვის, მას ხშირად ხვდებით პოდიუმსა და ბევრ მაღალხარისხოვან მოდურ შოუში. როგორც ვანგი აცხადებს, ის მომავალში სკაიდაივინგშიც აპირებს მონაწილეობის მიღებას. თავისი კარიერის დასაწყისში დეშანი სხეული მხოლოდ ტანსაცმლის ჩვენებისთვის გამოიყენებოდა, თუმცა 50 წლის ასაკში მან გადაწყვიტა უფრო მეტი ეცადა, ვიდრე პოდიუმია. ვანგიმ დაიწყო ფიტნეს დარბაზში სიარული და ვარჯიში, რაც მის ასაკში საკმაოდ გაბედული ნაბიჯია. ლიუ ჩენპინგი. როდესაც 72 წლის ბაბუას ლიუ ჩენპინგს დიზაინერმა შვილიშვილმა ჰკითხა, გახდებოდა თუ არა მისი შოუს ნაწილი, ლიუ სიამოვნებით დათანხმდა. დიზაინერმა ბაბუას თავდაპირველად ქალის მოსაცმელი ჩააცვა,
და იმდენად მოეწონა, რომ სთხოვა მისი ნამუშევრები მას წარედგინა. შვილიშვილი თავის მეგობრებთან ერთად ცდილობდა ახალი მოდის ბიზნესის ამოწყებას. როდესაც გოგონამ ლიუს ფოტოების დაპოსტვა დაიწყო, რომლებშიც ის ქალის ტანსაცმელს წარადგენდა, დიზაინერის ნამუშევრებზე მოთხოვნა დღითიდღე იზრდებოდა. ამ ბიზნესს გოგონას მეგობრები თავიდან ხუმრობად მიიჩნევდნენ, თუმცა როგორც შემდგომ ნახეს, ის საკმაოდ მომგებიანი აღმოჩნდა. ლიუმ დიდი რაოდენობით ფანებიც კი შეიძინა. პოლინ კანა, ცნობილი როგორც გრენი სმიტი, პოპულარული გახდა სოციალურ ქსელებში გავრცელებული სასაცილო ვიდეოებიდან, რომლებიც თავის შვილიშვილთან ერთად, როს სმიტთან ერთად აქვს გადაღებული. მათ ვიდეოებს 100 მილიონზე მეტი ნახვა აქვს, ფეისბუქზე მათ მილიონზე მეტი ფანი ჰყავთ, ხოლო ინსტაგრამზე 9 მილიონზე მეტი. ფანებს განსაკუთრებულად მოსწონთ პოლინის იუმორის გრძნობა და ის ფაქტი, რომ შვილიშვილის ხუმრობები და სისულელეები მას არ აღიზიანებს. როს სმიტი ამაყობს თავისი ბებიის იუმორის გრძნობით. უიჩირო მიურა. 70 წლის ასაკში იუჩირო მიურამ კლიანად დაიპყრო ევერესტი და მის უმაღლეს წერტილამდე ავიდა. ამ თავგანწირვამ მას მსოფლიო რეკორდი დაამყარებინა. ყველაზე ასაკოვანი ადამიანი, რომელიც ევერესტზე ავიდა. თუმცა მალევე მისი რეკორდი სხვა უფრო მხცოვანმა ადამიანმა მიითვისა, რასაც ჩვენი ბაბუა არ შეეგუა. ჯერ დაელოდა ასაკის მომატებას და როგორც კი იმაზე უფრო დაბერდა, ვიდრე ახალი რეკორდსმენი იყო. დაავლო ხელი ზამთრისთვის განკუთვნილ აღჭურვილობას და ევერესტის მწვერვალს ხელმეორედ მიაშურა. 70 წლის ასაკში ჩადენილი გმირობა მიურამ 75 წლის და 80 დღის ასაკშიც გაიმეორა. ჰარიეტ ტომსონი. 95 წლის ჰარიეტ ტომსონი ყველაზე ასაკოვანი ქალბატონია მსოფლიოში, რომელმაც სან დიეგოში გამართული მარათონი წარმატებით დასწლია. მან 21 კილომეტრი 3 საათსა და 42 წუთში გაირბინა. აღსანიშნავია, რომ ჰარიეტი ამ დროს 92 წლის იყო. ყოველ წელს სულ უფრო რთული ხდება, მაგრამ ეს წელი განსაკუთრებით მძიმეა ჩემთვის, განაცხადა ტომსონმა, რომელმაც იანვარში ქმარი დაკარგა. საინტერესოა, რომ ჰარიეტმა პირველი მარათონი 76 წლის ასაკში გაირბინა. ამის შემდეგ მისი მუდმივი მონაწილე გახდა. წარმოიდგინეთ 92 წლის ქალი როგორ გარბის 21 კილომეტრს. ძალიან ბევრი ახალგაზრდისთვის ეს მიუღწეველი რამ იქნება. ერნესტინ შეფარდი. მსოფლიოს ყველაზე ასაკოვანი ბოდიბილდერი ქალი ერნესტინ შეფარდი, დაბადებული 1936 წლის 16 ივნისს. ის სპორტით 56 წლის ასაკში დაინტერესდა. ამ დროიდან მოყოლებული სპორტი მისი ცხოვრების განუყრელი ნაწილი გახდა. 2011 წელს ის გინესის რეკორდების წიგნში მოხვდა, როგორც ასაკოვანი ქალი ბოდიბილდერი. 79 წლის ასაკიდან ის პერსონალურ მწვრთნელად მუშაობს. ასაკის მიუხედავად, ერნესტინი კვირაში 130 კილომეტრს დარბის. მისი კვების რაციონი შედგება მოხარშული კვერცხის, ქათმის ხორცის, ბოსტნეულისა და წყლისგან. უბრალოდ წარმოიდგინეთ, 56 წლის ასაკში სპორტით რომ დაინტერესდები, შემდეგ ამ სპორტში გინესის რეკორდ დაამყარებ და 79 წლის ასაკში ფიტნეს ინსტრუქტორი რომ გახდები. წარმოდგენაც კი რთულია. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, შეგიძლიათ დალაიქოთ და გამოიწეროთ არხი. ასევე კომენტარებში დაწერეთ, თუ რა თემაზე ისურვებით შემდეგი ვიდეოს ხელვას. აქვე გეტყვით, რომ არსებობს ერთი ძალიან მაგარი არხი, რომლის ლინკიც ამ ვიდეოს აღწერაშია და ჩემი რჩევა იქნება, თუ გადახვალთ და ნახავთ.